მოგესალმებით, ძვირფასო მაყურებლებო და მსმენელებო, ეთერშია გადაცემა ფსიქოლოგიის საათი თეა გოგოძიშვილთან ერთად. ჩვენ ყოველ დღე Owl Швейцаადზე, შაბათგვირის გარდა, გახლავართ პირდაპირ ეთერში და ჩვენი ტელეფონის ნომრებია 240 9192 240 9292. ეს ტელეფონის ნომრები სპეციალურად არის განკუთვნილი თქვენთვის, რომ დაგვირეკოთ და დაგვიშოთ თქვენთვის მნიშვნელოვანი კითხები. ა თქვენ შეგიძლიათ სახლიდან გაუსვლოთ, მიიღოთ ფსიქოლოგიური რეკომენდაცია თქვენთვის აქტუალურ საკითხზე. თქვენ შეგიძლიათ გვისმინოთ საქართველოს რადიოს ეთერით, გვყუროთ საქართველოს პირველი არქის ვებგვერდზე 1tv.ge, ა საქართველოს პირველი არქის Facebook და YouTube არხებზე. да, რა თქმა უნდა, დაგვიმეგობრდით აა Facebook გვერდზე ფსიქოლოგის საათი თია გოგოტეშვილთან ერთად. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა არის мотивация. აა ალბათ könntis гораздо здесь снобилее ситква, მაგრამ მე майнц вецтеби рад შეიძლება მარტივად, ლაკონურად და გასაგებად ავხსნა, რას გულისხმობს ეს ცნება მაინც და რა დაtwirtwa აქვს მას ფსიქოლოგიური თვალსაზრისით, რომ მნიშვნელობა აქვს мотиваციას ჩვენ ცხოვრებაში და როგორი შეიძლებათ мотиваცია ჩვენი სურვილების და მიზნების მისაღწევად. ა პირველ რიგში უნდა ვთქვა, ა და მე ვეღრი ვიფიქრე როგორ შეიძლება ერთის თიფვით ამეხსნა რა არის мотиваცია და მივედი ასეთ მიგნებამდე რომ თქვენთვის შემომეთავაზებინა ყველანაირი ფსიქოლოგიური განმარტებების, ოჯახური ფსიქოლოგიური ახსნის გარშე მარტივად გასაგები ცნება მონდომება ეს არ არის სურვილი, ეს არ არის მოთხოვნილება იმ გაგებით, რაც а ризреба дефицити с дегат, როგორც каркваули, а, так сказать, мистрафება, имитис ро моповэбул икнас, а, эс де ам дефицитис, шемавсебели, а, шесабамисе, а, так сказать, обьекти, а, შეიძლება эс икос шинагани мотховнилеба, შეიძლება ано физикур мотховнилеба з гулисхмоб сацицоцхлос, ромсац уцотдеб та виталорс, та შეიძლება эс икос каркваули социалури мотховна, имиторо ადამიანი არის სოციალური არსება, ცხოველებისგან განსხვავებით ჩვენში ძალიან დიდ როლს თამაშობს სწორედ ის სოციალური ნორმები, სოციალური ურთიერთქმედების კანონზომიერებები, რომელსაც სოციალური ფსიქოლოგია სწავლობს, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს არ არის ჩვენი მსჯელობის საკითხი და ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ შესაძს არცებობს მოთხოვნილება, ასევე არსებობს каркоеули мотивация да рато вамбоф да рато ма как сказать тан рато вуртав ситуации каркоеули сахис именно что შეიძლება мотховнилеба иqos dabali motivatsiis mkone anu zalyanats ar undodes adamias anu mondomeba ar kondes ayam motkhovnilebis dakmaqopilebis mondomeba ar kondes zalyan asavtko ditii da sheizheloba konkretul survil's da motkhovnilebas kondes adamianistvi adamias zalyan undodes amis mighteva da motkhovnilebis da survil's dakmaqopileba anu didi mondomebit iqos შემართული. ეს სიტყვა დავამატე ახლა სიტყვა შემართული, რაც ნიშნავს, რომ გარკვეული ფსიქოფიზიკური ძალების მომართვა მობილიზაციას უკავშირდება ეს ცნება, რასაც მოტივაციას უწოდებთ, ანუ მონდომება და რაც უფრო დიდია ეს მონდომება და ძალიან სუბიექტური ცნებაა თქვენ, დამეთანხმებით, ვის რა მონდომება აქვს, ხო? შეიძლება ადამიანს ზოგადად აბსტრაქტული სურვილები კონდეს უამრავი, მაგრამ აი ნამდვილი მონდომება, მოტივაცია ძლიერი შინაგანი, ასე ვთქვათ, ენერგიისგანთა, რომელიც ახასიათებს მოტივაციას. როგორც სწორედაც, სტრაფვის, მისტრაფების, ბიზნისკენ, მოძრაობის განსაზღვრელი შინაგანი ძალა, ხო? ამიტომ აი ეს შინაგანი ენერგია, რომელიც ჩვენ მიგ მომმართავს ბიზნისკენ, მიმავალ გზაზე, როდესაც ჩვენ გვაქვს მაგალი მოტივაცია, ანუ დიდი მონდომება, რომ განვახორციელოთ ესა თუ ის ცება, დავაკმაყოფილოთ რა თქმა უნდა, შინაგანი მოთხოვნილება, რომელიც კიდე моб შეიძლება фізикурий იყოს, შეიძლება იყოს соціаლური თავისი арсит, შეიძლება იყოს қарકોლის შემეცნების მოთხოვნილება, ეს უკვე ინტელექტუალურ სფეროს განეკუთნება. მე უკვე შემოვიტანდე ახლა თქვენთან, ასე თქვათ, თქვენ საფიქრალად ასეთ ცნებებს, როგორიც არის ყველაზე დაბალი გან დონე განწყობის მოქმედების ეს არის ინდივიდის დონე განწყობის антропоულ თეორიაში გვაქვს ასე, ანუ სასოციოცხოვრო მოთხოვნილება ბებებზე, შეეულებრი, ვიტალურ მოთხოვნილებებზე ორიენტირებული განწყობით მოქმედება, ხო? აი ასეთი შემართებით. მეორე განწყობის დონე არის სუბიექტის დონე, rowData's ადამიანი შემეგცნების და აზროვნების მოთხოვნილების განწყობით მოქმედებს და მესამე დონე კი სოციალური განწყობებით მოქმედი დონე არის, სადაც ღირებულებები დაຕرتო აქვს და გარკვეული სოციალური а оно мета фасеულობებით ხდება მოქმედაბა იმიტომ რომ დავალი ფასეულობები ასე მიიჩნევა უფრო პრიმიტიული რახან არის არის ვიტალური ანუ საციцоცხლო აი ეს მინდა რომ დავინახოთ თogt ეს არ არის საფეხურებრივი თანმიმდევრობის მქონე დონე ეს არის დინამიკაში არსებული მაგალითად თილას როდესაც ჩვენ ვიღუიძებთ საციцоცხლო მოთხოვნილებები ასე ვთქვათ საოზმის და საერთოდ ყების მოთხოვნილებების არამარტო დილას რომეთუის შემშილის შეგზნება რომელიც схეულში განითდება ძალიან კაფეოთა ორგანიზმული რაღაც სიგნალები მოგდის ჩვენ ამასთან დაკავშირებით და მარტივად ამოვიცნობთ ეს კვების მოთხოვნილება, თქოე ასევე გარკვეული ფიზიკური ამოვნების მიღების მოთხოვნილებები სხვადასხვა ფორმის ძალიან ნიშნолоვნად ასე თქოე კიდევ გვიქვნის გარკულ მოტივაციებს და ანუ მიზასტრაფულობას ამ თვალსაზრისით ხომ და კიდევ გვაქვს მართალ შემეცნების მოთხოვნილ вебе в рагат моментчи ჩვენ вкцірდება рагат sakitхи цтдома рагат схо ситуаціяхи ჩვენ стори соціалури ганцобит мокмедет შეიძლება иqos рагат сазогадоебриват нишноловани сакмис ганцхорцелеба сасаргебло сакмис хшират вахсенет соціалурад сасаргебло типс ромелит полозе мета тану тавис аям qovel dghur tskhovrebashi soreda соціалури ганцобебит мокмедетс хом ано мотивация арис Mondo Meba რამდენად მონდომებული ვართ ესა თუის მოთხოვნილება და ზოგეთ ეს შინაგანი ენერგია, ანუ ძალისხმევა, რომელიც მოყვება ამ მიზნსტრაფულობას, ბიზნესკენ მიმავალ გზაზე, რომ ეს мотиваცია, მოტივაციით მოქმედება, ხო ეს პროცესია, ესეც მინდა ვთქვა, რომ ეს არის პროცესი, მოტივაციით ჩვენ ვმოქმედებთ და ამას აქვს ორი სამი ძნა. ერთის მხრივ, ეს იგი ნიშნელოვანი ასწორედაც მოთხოვნილების დაკმაყოფილება და სიამოვნების მიღება ძალიან მნიშვნელოვანია და აი შინაგანი წონასწორობის მიღწევა. იმიტომ რომ როცა ჩვენ მოთხოვნილებას ვიკმაყოფილებთ, ჰომეოსტაზიქუ ამ მდგომარეობას შინაგანი წონასწორობის მდგომარეობაში მოვდივართ. აი ეს არის ჩვენი ასე ვთქვათ მამოტივირებელი а, как сказать, драйвистью, страфвистью дамахасиаთებელი, რომ ჩვენ გვჭირდება დააკმოყოფილოთ ეს მოქმედება, გვჭირდება მოთხოვნილება, გვჭირდება განვიტირთოთ, გვჭირდება შინაგან წონასწორობაში მოვიდეთ, სანამ ახალი მოთხოვნილება გაჩდება, რომელიც ასევე გარკვეული ინტენსიობის, ანუ სიძლიერის мотиваცია ცეის მქონე იქნება. რაღაც უფრო მეტი, მონდომების მქონე მოთხოვნილებებს წარმოადგენს, რაღაც მოთხოვნილებები ნაკლებს და ეს თქვენ თუ საფიქრალად მომინდიامة, რომ თქვენ გააცნობიეროთ, რომელი მოთხოვნილებები არის უფრო მეტად თქვენი მონდომების საფუძველზე არსებული და აღმოცენებული და რომელი ნაკლებად. რად გვინდა ეს? იმისთვის რომ ჩვენ ცნობიერად ვიმოქმედოთ, რომ შესაძ ადამიანმა იცის თავის შესახებ, ადულად აკეთებს არჩევანს და თავის უფალი არჩევანი, თავის უფალი ნება და გადაწყვეტილებები არის ის, რასაც ჩვენ თესავთ და შემდეგ იმის მიხედვით ვიმკით. მარტივად რომ ვთქვათ. ახლა ზარია ეთერში და აუცილებლად უნდა შეგახსენოთ თქვენი ტელეფონის ნომრები, რომლებიც ზatყოფნაშია თქვენი ეკითხები, ასე ვთქვათ, შემოიყანოს თქვენთან ეთერში 249192249292. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. ალიო. დერ გისმენთ. გამარჯობა, კალბატონო თია. ერთი შეკითხვა მაქვს 8 წლის გოგონამ დააყენა მაღვიძარა ტელეფონზე და ძილის დროს როცა დაურეკა მაღვიძარამ ეტყობა შეშინდა და იმის მერე აქვს პანიკური შეშში რომ ვაი მე არ დამრჩეს ჩართული მაღვიძარა და ისევ არ შემაშინო და. ნა, ძგება ამოწმებს ტელეფონს, ერთხელ ვთიშავთ რომ არ არის ჩართული მაღვიძარა, მაგრამ მაინც ვერ ისვენებს, ამოწმებს, აწვება, ისევ ამოწმებს, აწვება და ციკლის ყოველ საღამოს გრძელდება ეს ჩადინებამდე. მესმის, იცით, გასაგებია რომ ერთ შემთხვევაში ეს არის გარკვეული ძლიერი ემოციური, განთით გაფიქსირებული განწყობა, ჩვენ განწყობას გვიფიქსირებს გამოეორები თო და ასევე ძლიერი ემოციური შტაბეჭდილება შიში მათ შორის როგორც ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ემოცია ფიქსირდება ძალიან მარტივად და ასეთი მახასიათებელი აქვს რომ ადამიანი თვილობს იგი თავიდან აირიდოს და სწორედ ამ შიშის ფიксаცია გარკვეულად და ხელმეორედ მისი განცდის თავიდან არიდების ესეთი შინაგანი თავდაცვითი ტენდენცია ხო აფიქსირებს ამას კიდევ მეტად это потому чтол упоро да упоро эчева ადამიანე ამ მდგომარეობას განткиცება ხდება აი ამ განწყობის და ფაქტობრივად ну აი рефлексур донезе пиრობიти рефлексис донезе იჩენს холმე თავს ანუ стиმული ამ შემთხვევაში არის магвизара და мисизари და реакция არის шиши. ეხლა ეს მე ავხსენი встиلوب холმე ძალიან სტрафат და მარტივად ავხსნა რა მექანიზმი მოქმედებს ალბათ თქვენთვის ნიშნავონია მეტნაკლებად га რკვეთ რა არის რაც თქვენი შვილის ამქმედების ინაპირობასქმნის ეს პირდაპირ ვთქვათ რა ზედაპირზია შესაძლებელია აქ კიდევ იყოს ვთქვათ სხვა სპოთვიტი ფონი რა თქმა უნდა პრობლემა რომელიც ვთქვათ ბავშვის მიერ ვერ არის მოგვარებადი და შეიძლება ის ტრანსფორმირდება აი ამ შიშის თავიდან არიდების ასეთი კცევების ფორმით როდესაც ის ჰიპოთეზ ფაქტობრივად ავლენს ამ ფოთოს რო აი არ დარჩეს ეს მაღვიძარა ისე უკлауგივი არ მოხდეს რატომ გამიჩნდა ეხლა ეს აზრი და ჰიპოთეზა ანუ დაშვება რომ შეიძლება კიდევ რამე პრობლემა იყოს ან მისი ემოციური დისკომფორტის სხვა წყარო რა ზედაც ეს დაშენდა და რა ფასადსაც ქმნის ის გწევა ვინაიდან აი შესთავაზეთ მოდით ბავშვსა შევამოწმოთ ეს ვითარება და კიდევ 한번 ყოველ დღე გახლავართ პირდაპირ ეთაში საიტზე ასევე შეგიძლიათ Facebook-ზე მომწეროთ მე პასუხობ კითხვებს რომლებსაც წერენ პირდაპირ ქუია Facebook-ის ფსიქოლოგის საათი თეა გოგოტიშვილთან ერთად და თუ რაიმე მეरे დინამიკაში საჭიროება იქნება ჩვენ გადავწყვეტავთ როგორ აჯობებს მოქმედა. ანუ ჩვენი გადაცემა ამ შემთხვევაში არის გარკვეული ისეთი ლაკონური და მოკლე პასუხების თქვენს კითხვაზე, მაგრამ კარგად ჩასაფიქრებელი შეიძლება გрма შემდგომში წნევების წინაპირობის შემქმნელი იყოს ეს განხილვა და აქვე მინდა გითხრათ რომ ადვილი გამოსავალი აქ შეიძლება ვიპოვოთ და შევამოწმოთ რამდენად სხვა ფაქტორი ხומר კვებავს აი ამ მის შფოთვით კმედებებს გამეორებით კმედებებს რომ შესთავაზეთ ძალიან რბილად გაგებით აუხსენით რომ კარგად გესმით რომ შეიძლება მას ჩარча ბჭალებში i know 픽 და პიქსირდა ისში და ამიტომ სულ ახსენდება და თდილობს აირიდოს გასაგებია ანუ გაუ ზიარეთ მას თქვენი ეს ემპათია ანუ თანაგანცდა ხო მდგომარეობის და შეესთავაზეთ მას რომ აი მოდი ესე გავაკეთოთ რომ რაღაც პერიოდის გამოლობაში მე მქონდეს ჩამაბარე ძილის წინ ეს ტელეფონი მე ხო შენ არ შემოგიტან სპეციალურად და ხומר განმოვიწევエხლა შენს ასე თქვა კიდევ დამატებით რაღაც შიშის ძა ემოციას, ამიტომ მოდი დამეყردენი მე მომენდე მე. კარგი ამ დროს ગარე საყردენი შეთავაზება რაღაც დროის გამოაულობაში და შემდეგ ეს საყردენი თუ ისევ შიგნით გადაინაცვლებს, გაშინაგდება და ამხრივ იქნება ხილშეწყობა, რომ მან თვითონ აიღოს პასუხისგებლობა, ენდოს საკუთარ თავს, რომ ნამდვილად დააფიქსიროს გააცნობიროს, რომ გამორთო ეს მაღვიძარა და შინაგანად ასე თქვა დააკვირდეს თავის თავს კუთარ თავთან შეთანხმდეს, ანუ წერტილი დაუსვას ამ საკითხს, კარგად დაინახოს გვერდიდან და ესე იგი ყურადღებით დაიმახსოვროს, რაც თავარია. ყურადღების მიპყრობა და კონცენტრაცია ძალიან მნიშვნელოვანია. ყურადღებით დაფიქსიროს, რომ ნამდვილად გამორთო. და ხა თავისით ის არირთება, თუ ტელეფონი მწყობრშია. მაგრამ ვინაიდან მე მაინც მგონია, რომ აქ რაღაცა სხვა დისკომფორტი ის ემოციური დისკომფორტის წყაროთ შეიძლება იყოს, ასე მარტივად შეიძლება კცევითი ცნილებით და გააზრებით, კოგნიტური და კცევითი ცნილებით შეიძლება არ მოხდეს გარკვეული ასე თქვა შედეგის მიღება და ამიტომ გთხოვდით რომ მაინც რაღაც ემპათიურად და ემოციური მხარდაჭერის შეთავაზებით აი ესეთი წინადადება შეგეთავაზებინათ ბავშვისთვის. კლავmanıშნები როზარია, შეგახსენებთ ტელეფონის ნომერს 2409192 2409292 მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში გძენდებით და სწვით კითხვა გამარჯობა. ძალიან წარშემულად ჩაუვრო და გამოსადეგია ჩვენთვის ეს ყველა თქვენი წარმატებები და დიდი მადლობა. დიდი მადლობა. გუშინ ზუსტად ერთმა კალბატომარ დასვა შეკითხვა და თვითონ მე წიგნები მაქვს ბევრი და ბავშვებს წიგნები შემიძლია არიყურო და شوف კომპიუტერი შეყურო. არაკთ მოტივაცია სწავლის გარკვეული ინტელექტუალური მუშა ინსერბის, შემეცნების, განვითარების გასაგებია, કે ეს შეუვლებს. და არ ეთქხნოსა ჩემი ბიჭი და ახლა ბოლო პერიოდში ვითხავს, ძინავს, გვიან ალბათ გვიან იძინებს და ძილს ითხავს ძინავს და ერთ-ერთი ორჯერ უშემოვატანინ შეეუბნება ესე კულტურულად თ რომ დო და ეტოვებია და ერთ-ერთი ორჯერ დატოვა რა ტელეფონ ჩვენთან რა რა ხニス არის თქვენი შვილი ბოდიში 15 წლის არის 16 და საულის პერიოდში ასე ძალიან არ იყო ვიდრე კირი და ახლა განსაკუთრებული თავისებურება არის Да, der war mein Interesse Kalbatonokia okay. ist dit. Oh, jetz ist mein Interesse, du können tu scheleba ramen etobliwat komplekschi, ro tkoeni saubari sad me ikos chaterili ram. Да, YouTube arkhiv akhsene, batono chemo, pirveli arkhis YouTube arkhze, tkoen tu chem Facebookze shebzandebit, ik aris gaziarebuli, an titon chem pirat Facebookis garda aris soredat pirveli arkhis. ამ გადაცემის Facebook-ი ფსიქოლოგის საათი თეა გოგოტიშულთან ერთად და დროშიებძანდებით. იქ არის გადაცემები, განთავსებული YouTube არქი გააკეთესცა, ეგრეთ წოდებული პლეილისტი არის, ანუ ჩამოთვალიან გადაცემების, ჩემ პირად Facebook-ზე დევს, დაინახავთ კედელზე აი ამ ასე ვთქვა ანონს და არ არის პრობლემა რომ თქვენ ეს მოიძიოთ. მე ხლა მინდა მოვასწრო და ხალბატონსაც ვინც გუშინ და ка ძალიან вцлад არ არ გამომდის ხოლმე მე მეტრო ბევრი ზარია განვრцоვა ასე რომ ვთქვა ამ თემების და ეხლა مين და ვთქვა რომ იმ კალბატონსაც იქნებ გამოადგეს ჩვენ თუ გვისმენს ერთი დაიგივე აბსოლუტურად გეთანხმებით ერთი დაიგივე შინაარსი საკითხია რა სადაც თქვენ ბძანებთ და რაც მან გუშინ გააშღერა ამ შემთხვევაში ჩვენ საუბარი გვაქვს როგორ დავეხმაროთ ჩვენ შვილებს და მე ასე იმიტომ დავაზუსტე რომ გარდატეხის периодში схва мидგომებია საჭირო და მცირეწლოვან ბავშვთან ხან არაეთ შეიძლება აი ამ მოტივაციის ზრდაზე ან კიდევ თქვათ arasasurveli kchev is თქვათ რაღაცა мавნე ჩევისგან თავის არიდების მიდგომების განხორციელება ახლა მე 16 15 16 წლის მოზარდებზე გავამახვილებ ყურადღებას კიდევ ერთხელ ხアス გაუსვამ რაც გუშინვე წადე აღმენიშნა რომ კორონავირუსის აი ამ იზოლა цей із да салში ყოფნის პერიოდში პრინციპში არ უნდა მივიღოთ რომ ეს ჩვეულებრივი ამბავია ყველა ადამიანი მთელ სოფლიოში განსხავებული ცხოვრების წესით ცხოვრობს მესმის რომ ისინი وين zum muschaobt download muschaobt ჩვენი წესი შეიძლება დიდათ არ შეცვლილა პირიქით დავითურთეთ იმიტომ რომ ონლაინ ძალიან დიდი დატვირთვა და ენერგიის ხარჯვა მაგრამ ბავშვებს რა აქვთ და სკოლის მოსწავლეებს ამ შემთხვევაში ონლაინ კეთილები აქვთ ხო? და რომელიც გუშინ გუშინაც აუხნიშნერო ძალიან ადრეს არის წება, ტრანსპორტის და გადაადგილებისთვის დროის ხარჯო არ ჭირდებათ. შეუძლიათ უფრო გვიან ადგნენ და ამიტომ რაღაცნაirat უფრო ლიბერალურათ ეფყრობიან, როგორც ჩანს თავიანთ რეჟიმს. ეს შეიძლება უბრვი ვი ამბავია, დღეს ჩვენ ამას ხედავთ ყოველnablaizde და მერე იქნება საჭირო ნამდვილად, შესაძლოა ეს გადაივლის ეს პერიოდი, აირო დაუბრუნდეს კალაპოჩი ჩადგეს და ის ჩაულ ა პასუხისგებლობას რაც შეეხება მისი პირადი პასუხისგებლობა რაც არის რომ ისწავლოს და შესაბამისად მაღალი აკადემიური მოსწრება კონდეს ხო თუკი ისკოლაში სწავლობს და პროფსასწავლებსიც რომ იყოს და პროფესიას ეუფლებოდეს მაინც ესე იგი იმ პროფესიის დაუფლება ანუ რეალურად ეს ის ეტაპია სადაც სადაც დასწავლა და რაც გარკვეული წოდნის მიღება იქნება ეს სა xãულო განათლებათ პროფესორული განათლება ეს არის უმთავრესი самизне. Амитом, э, э, იგი დისციპლინის და აი ამ კალაპოტის და რეჟიმის დაbruneba წინ არის. დღეს ჩვენ ვერ ვიმჯელებთ და ამ ბავშვებს ვერ მოვთხოვთ ისე, როგორც თქვათ, ვითხოვდით სხვა სიტუაციაში, მეტად რომ რთულია ესედაც მათთვის მუდმიvad სახში ჯდომა და გარკვეულად მაკომპენსირებელი დატვირთვა აქვს ამას რო, აი სოციალური ქსელებით თავის მეგობრებთან ონლაინ ურთიერთობებით ისინი იკომპენსირებენ ამ სახლში ყოფნის სირთულეს ხო რაც დასრულისთვის შეიძლება უფრო ადვილიც იყოს. ამიტომ ეხლა არღერს ამაზე დედა ყურაღების გამახვილება, თუმცა ორი სიტყვით მოგახსენებთ, როდესაც რახან мотиваციის თემა გვაქვს, როდესაც შინაგანი мотиваცია არ არის, ანუ შინაგანი მონდომება ნაკლებია. მაშ გარედან რაიმე სტიმულები უნდა შეთავაზოს მშობელმა, რომელიც მას მოანდომებს, ნიშნავს, გარე მოტივატორი უნდა შევკნათ და მკვლევები გვვიდასტურებს, რომ ამ ხრივ თქვა შეთანხმება аmit vaqroba ara shetanxmeba rom rotsa mshoblis gan daqenebul gonivrol mistvis saketil dgheo motkhovnas azhgerebs mshobeli utanxmeba mostavles shvil tavis asevtkat bavshi ikneba tu mozarts rom es samartlianiia rom manchi asrulos tavisi movaleoba da miigos amis shedega dajildoveba ano mistvis sasiamovno shedegi rogorts pozitivuri ამ მткиცება. ამიტომ თავისულებოდ შეგიძლიათ რომ არსენალში იქონიოთ თქვენ და ნებისმიერ თქვენს მენელს, ვისაც შეიძლება ნურითერტობა და მათი სწავლა განათლების თუ სხვა მოტივაციის ზრდა არის კონკრეტული მნიშვნელოვანი საკითხი, ეს იგი შევთავაზოთ მას და შევათანხმოთ რომ ოდესაცის განახორციელებს მაღალ დონეზე, ხარისხიანად თავისვალდებულებას ის დაჭილდოვდება და იყოს ეს შეთანხმება და ამ გაგები რა არის თუ დაجيلდოვება არის დაგურგვინება სასიამოვნო რაღაც ფინალით ხო რომელსაც შობელს შეუძლია რომ ბაუს გარკოლად როგორც მასალური დაجيلდოვება განხორციელოს ანუ მასალური ხარჯი შედეგად ასევე შეიძლება რაღაცა ერთობლივი აქტიობები რომელიც სასიამოვნოდ განიცდება ბაუშის მიერ გაჩნია რასაკქიე იმის მიხედვით მას რა სიამოვნებს იმაზე უნდა შევათ მოთ და ნუ იქნება ეს ერთი, არამედ იყოს რამდენიმე რო ვარირები საშუალება გქონდეს, ბავშ არ მოбеზრდეს ამ შემთხვევაში, ან მოზარც არ მოбеზრდეს, ერთი და იგივე დაჯილდოვების მიღება, რაც თქვენ ხელგეწიფებათ, რა თქონდა, შეთახმებაც და არჩევანიც ამაზე უნდა იყოს შეჯერებული. და თუ ის არაკეთებს და თავის მოვალობას არ ასრულებს, მაშინ ამ გაგებით დაჯა არის ამ ცეამოვნების ახკვეთა. აი მარტივი მაგალითია, ხო, როდესაც ადამიანი მუშაობს, სადღაც თავის ვალდებულებას ასრულებს, რომ ან უნდა იმუშაოს, განახორციელოს კონკრეტულიქმედება და თუ ხარისხიანად აკეთებს ამას და თუ ძალიან ხარისხიანად ასაკეთებს ცნება ბონუსის, ხო, დაჯერდოებაა ეს ასევე თარგმანში ქართულენაზე, ბონუსს აძლევს მას ორგანიზ организация. Э, из организаций, რომლებიც Тавийанტი თანამშრომლების мотиваციაზეს რონავენ, აი ეს ბონუსების სისტემა კარგად თავდ გამართული. აა და სხვადასხვა სახის ბონუსი შეიძლება იყოს. შეიძლება სადღაც, ა ვთქვათ, დასასვენებლად გაуშواس, ან დამატებით რაღაც ტრენინგები რაშიაც ფული უნდა გადაехаდა, ის დაუფინანსოს, ხო? უამრავი შესაძლებლობა არსებობს და ჯილდოვების. მაგრამ აი, ოჯახში ბავშვობтан დაკავშირება, ჩვენ შეგვიძლია დავაجيلდოთ ამ პრინციპით ხარისხიანაც შესრულებული ვალდებულება პოზიტიურად და თუ ეს არ ხდება მან დაკარგოს ამგაგებით ეს შანსი იმ სიამოვნების მიღების რომელიც რეალურად მას წინ ჰქონდა და აქვს თუ კი რომ თუ კი არა, როდესაც ის განახორცლებს თავის ვალდებულებას სათანადო დონეზე. მანიშნებელ რო კლავზარია. შეგახსენებთ ტელეფონის ნომერს 249192249292. მოგესალმებით პირდაპირ ეთერში. გამარჯობა, ძალიან საინტერესო თემაზე საუბრობთ, ძალიან მაინტერესებს, ჩემი შვილი არის 17 წლის, ახლა აბიტურიენტია, აი ამ პერიოდမှာ ძალიან ცუდათი მოქმედა

депресия ganhou vitara, upro психосоматори давладебები წამოიწია, წინ, શું მეუნება ხან თავის კიвахან, კუჭი ткиვა. როგორი დაუმტკიцо ბავშრო, ეს ყველაფერი არის არა, ნამდვილი ткиვილი არამედ არის რაღაცა თამდევი, რომ ეს მოყვება მის აესე ტყოვა. ემოციურ მდგომ. მის ემოციურ მდგომარეობას, რომ აესე ახლა უნდა იყოს მოტივირებული და პირიქით არის, უბრალოდ დაუქვეით და ყველაფერი мотиваცია რა იქნება ჩემისტავლაო პროფესიის შეცვლაც კი უნდა ამ პერიოდში, რადგან ვერ ხედავს აი მომავალს, აი ამ მდgomარეობის გამო და ის როგორ შეიძლება ბატონო, ხალბატონო, მოგახსენებთ ახლავე. მადლობთ ზარისტვის, ანუ მოტივაციის დაქვეითება, როგორც შესავალში აღნიშნე, რა თქმა უნდა გuliskhmobs, გაუფერულებას, ანუ ამ ენერგიის დაღმასვlasz, რომელიც ნამდვილად აი შინაგანი ძალა რომელიც ჩვენ გვამოძრავებს ხო რასაც ენერგიას უწოდებთ ამის გაფერმკრთალება ხდება ხოლმე და მithumetes თუ თქვენ ბრძანებთ რომ გარკვეულად გუნება განწყობილების დაქოეითებაც მოყვა, რასაც დეპრესიულ ფონს უწოდებთ. აა რიგ შემთხვევებში, შესაბამისად, ამას ახასიათებს დეპრესიას სამი ძირითადი მახასიათებელი, აქ ერთ-ერთი მათგანი არის სწორედაც აი მომავალში პერსპექტივის ვერ დანახვა. გარკვეულად ოპტიმიზმის დაკარგვა არის ეს. მეორე დანიშნულოვანი ის არის, რა შეიძლება აქ არ იყოს, მაგრამ ეს ახასიათებს, ახლა არ არის აუცილებელი ეს ტრიადა ერთად იყოს, ნუ საკუთარი შესად ლებობებში და რესურსებში რწმენის დაკარგვაც ახასიათებს დეპრესიას და კვალიფი მეсамეს बारे მეტყვი მეсамე ის არის რომ კვალიფიერ შედავს მუქფერებში და გამოვალ სიტუაციას აი სამი პარამეტრი არის ხოლმე ძირითადად დეპრესიის მანიშნებელი რომელიც ასევე სხვადასხვა ფორმის არისsubukis, sasholoda mzime გააჩნია ახლა მე ვერ წავალ დიაგნოსტიკური კრიტერიუმების ძალიან დეტალურ აღწერაში უბრალოდ მოდი თქვათ რომ თუ გუნება განწყობის დაკვეითებაა და აი შესაბამისად იმდენად ეთყობა სენსიტიური და მგრძნობიარე ანუ ადამიანია რომ უკვე სომატიკაში გარკვეული სიმპტომების სახით გამოვლინდა ეს გონება განqოვილების დაქეიტება რა თქონდა ამ შთაგონებით და რაღაც მუდმივი გამეორებით ამას ვერ შევცulit მე მინდა შემოგთავაზოთ აბსოლუტურად უსასყიდლო თქვენ შეგიძლიათ საქართველოს გეშტალტ თერაპევტთა ეროვნული ასოციაცია დაイმეგობროთ და მოგწეროთ ჩვენ მეს გახლავართ ერთ-ერთი დამფუძნებელი ამ ასოციაციის მოგწეროთ Facebook Messenger-ში ანუ სასაუბროში ხელსაყრელი დრო რომელიც თვითონ მოგწეროს ჯობია 17 წლის არის აი ეს მოტივაციის თემას ეხება და აქვე გავაზღერებ რომ მნიშვნელოვანია რომ ფსიქოლოგიური დახმარება იყოს ეფექტ эффективი მოტივაცია უნდა იყოს მაგალითად დაბალ მოტივაციის მქონე ადამიანს უფრო ხანგრძლივად და ნაკლებ ასე ვთქვათ წარმატებულად შეიძლება ასე ვთქვათ კონდეს აი ეს პერიოდი ფსიქოთერაპიული თუ ფსიქოლოგიური დახმარების პროცესი ისე არ მიმდინარეობდეს ისეთი წარმატებით ვინაიდან მაშინ მოტივაციის ამაღლებაზე მუშაობა ცალკეა საჭირო და როცა მაგალია მოტივაცია ბუნებრივად შედეგზე უფრო ადვილია გასვლა ამიტომ добро, модით, ვისაც გჭირდებათ, უსასყიდლო მდღევანდელ კრიზისულ ვითარებაში, სწორედაც საქართველოს გეშტალთ თერაპევტთა ეროვნულ მასოციაციამ აი ეს პროექტი, სოციალური პროექტი შეიმუშავა, ერთად შევიმუშავეთ ჩვენ. პირველ არხზე დაიწყება ამის ანონსი, ალბათ ამ კვირაშივე უკვე და თქვენ შეგიძლიათ, უბრალოდ ეს მოძებნოთ Facebook-ზე, დაიმეგობროთ და იქვე სასაუბროში მოხვდეთ, თქვენ ხელს აყრილი დრო და სპეციალისტები დაუკავშირდება და მასთან ასე ვთქვათ ჩაატარებს შესაბამის მუშაობას. კი ბატონო კлауზარია ეთერსია 24091922409292 არის ჩვენი ტელეფონის ნომრები. მოგესალმებით ახლა თქვენ პირდაპირ ეთერში გძანდებით დავით კითხვა თუ შეიძლება. камачобат калбатона теа ასეთი კითხვა მაქვს თქვენთან აი ბოლო დროს ვათყობრო შინაგანი мотиваცია ძალიან ჩამინავს სულა გარეგანი მოტივაციამ აი რა თქმა უნდა გავაკეთო რა საკმაოდ რთული გასაკეთებელი აი ძალიან ის დავითვაკეთებ ყველაფერს რაღაც პირობებს ვუყენებ ჩემ თავს აი ამას თუ გავაკეთებ რაღაცი დავიჯერებ ვცავს ასე ვთქვა ხო ეტყობა თქვენ ეს ბიჰევიორიסטיული მეთოდი კარგად იცით და ამას ანაფორსული И там не совпало проле про я ле по дедметика, да английс бралиц იყოს, маრა, ай маიც როგორ დავიბრუნო, ეს შინაგანი мотиваცია იქნება რაიმერ acomeda. კი ბატონო, ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა და კიდევაც ჩემს მიერ წინასწარ ჩამოთვლილ მтоварსაკეთებში ეს შედიოდა, როგორ შეიძლება რომ ჩვენი მართლაც სურვილების და მიზნების განხორციელებისთვის მონდომება გავიმჯობესო, ხო? სურვილი მაქვს, რომ მივაღწიო რაღაცას, მაგრამ მონდომება მაკლია, ამიტომ ეს მონდომება მე ძალიან მომწონს რომ ივაგენი ამ სიტყვას შეიძლება არც არის ჩემი მიგნება და სხვაცხმარობს მაგრამ რაღაცნაირად მე ბევრი ვიფიქრე ერთი სიტყვით ამეხსნა რა არის ეს მოტივაცია ანუ მონდომება გჭირდება. ამისთვის ძალიან ნიშნალოვანია რომ თვითეულ თქვენ სამიზნეს თვითეულ თქვენ სურვილს მისცეთ ნიშნალობა ანუ ხეთრით წონა მეანიჭოთ ღირებულებითი. ანუ როცა ჩვენ მომობთ ღირებულებითი და ფაქტობრივად აი ამ ხედრით წონას გულისხმობთ ნიშნლობის თვალსაზრისით. აი რამდენად ნიშნლოვანია და icit რა გვეხმარება აი უზნაძეს აქ араჩეულებრევად ეს აღწერილი გადაцვეთილების მიღების აქტი, თავის ნებელობით ნებელობის თავი არის ესეთი მე მიხსენებია ეს სხვა გადაცემაშიც და კიდევ გავმეორდები, იმიტომ რომ ეს კლასიკაა და араჩეულებრივი დახასიათება აქ და წდომა ქართული ფსიქოლოგიური სკოლის აიმ ფუძე და უკ და ფაქტუურად ფუძემდებელს დიმიტრიოზნაძეს ის გვევუნება ჩვენ რომ ადამიანი გადაწყვეტილების მისაღებად თქვა განახორციელოს ესა თუ ის ქცევა ის პროსპექტულად ანუ წინსწრებით ჭვრეტით ხედავს ამ ქცევის შედეგს რა ზღაყავს ის ამ ქცევას და აი სწორედ ის ვიგულისხმე შესაძლოა თქვი რომ დაინახეთ შედეგი ერთ შემთხვევაში თუ თქვენ იქნებით მომართული ამაზე, რა შედეგზე გადეხარდთ და თუ გააგრძელებთ უმოტივაციოთ, ანუ ფარმალ დაყრილა ისეთ პოზიციაში ყოფნას, რას იღებთ ამის საფასურად და აი ის შედეგები, როგორც ამ ასე თქვათ са მე მისნის მიღწევის დაგwirგვინება ხო? რამდენიც მნიშვნელობას მიანიჭებთ და ეცადეთ რომ დაატვირთოთ ღირებულებითად, ხო? აი, ხოლო ადამიანს შეუძლია ეს გააკეთოს, რომ მოამდომოს საკუთარი თავი, დაანახოს საკუთარ თავს, მოძებნოს და აჩვენოს საკუთარ თავს, რა არის მნიშვნელოვანი, რა არის ღირებული, მისთვის ინდივიდუალად, იმიტომ რომ ყოველ საკუთარი ამ ღირებულებები და მიზნები აქვს ის რაც ერთისთავის არის მნიშვნელოვანი, მეორესთავის საერთოდ შეიძლება უმნიშვნელო იყოს, ან ნაკლებ მნიშვნელოვანი იყოს, ხო? ამიტომ დაຕურთეთ ღირებულებითაც ეს თქვენი სურვილები და დააკვირდით ორგანიზმს წესით და რიგით, აი მუცლიდან დაწቀული დიაფრაგმის არეში თქვენ და შეიგრძნოთ აუცილებლად ამ ენერგიის ტალღა, რომელიც თავისთავად შინაგანი ძალის ხმევის, შინაგანი ძალის მობილიზაციის აღნიშნელია და მანიშნებელია ზუსტად რომ თქვა და ეს დაგეხმარებათ აი ამ ენერგიის ხადგზნობა, რომელიც უნდა მოაყოლოთ აუცილებლად ღირებულებით დატვირთვას თვითონ თქვენის ამიზნეს და მიღებული შედეგის, აი ეს ენერგიის ხადგზნობა დაგეხმარებათ თქვენ რომ სწრაფვა განახორციელოთ, ასევე დაგეგმეთ ნაბიჯები, როგორ მიხვიდეთ იმ ანთან რომ ის თქვენთვის სასურველი უკეთესი იქნება სანუკვარი მიზანი ბიზნეს მიღწევა რომ მოხერხდეს. აი რაც უფრო სანუკვარია მიზანი ეს სიტყვა კარგია, კარგად წამომიტივტივდა, მით უფრო დიდი ალბათობით იქნება გაცნობიერებული მაღალი мотиваცია. კлау ზარია ეთერში, უნდა შეგახსენოთ ჩვენი ტელეფონის ნომრები 2409192, 2409292. მოგესალმებით პირდაპირ ეთერში ბძანდებით. დაგვიდით კითხვა მოგესალმებით, მოგესალმებით ქალბატონო. ასეთი კითხვა მოგესალმებით, ძალიან მეგობრო, ბევრს კითხულობდე, მაგრამ ეს სურვილი არ مخობني სამესტის და საულჯამშია ესეთი მონდომება არ ყოფნით. სურვილი გაქვთ მონდომება არ ყოფნით. აი, დიახ, ზუსტად. და რომელი ჯობია, რომ ვიკითხო, машин როცა უგრძნობ, რომ მეინდა კითხვა და დაველოდო, ამას როდის ვიგრძნობ და შეიძლება ეს issue-საც მოხდეს თუ райме схо. Ки батонно, диди мადლობა амзариствус. Модит ძალიან მნიშვნელოვან ცდומას მოგა მოგატვდით და გაგიზიარებთ, რომელიც იდეაში დამხმარე უნდა იყოს. Итит როგორ არის? ადამიანს ეკვნება ასეთი штабечтилеба, иллюзия. Ис рад амцамс архდება და расაც ჩვენ აა წარმოვისახავთ ეს ილუზორია 50 50-ზეა ან ასე იქნება ან არ იქნება რას ვეხები ახლა ამას ამ საიტებს ბევრჯერ შევხებივარ და კიდევ აღხსენებ უამრავჯერ იმიტომ რომ ძალიან ნიშნავანია მაგრამ კონკრეტულად მოტივაციას ანუ მონდომებას რაც შეეხება ნახეთ თქვენ გაქვთ ილუზია რომ თქვენ გიჭერთ ახლა აი ამ თქვენთვის სასურველი ციგნის დაკითხვა, ანუ თვითონ კითხვის როგორც ქცევის განხორციელება. რატო ვამბობ, რომ ეს არის ილუზია? იმიტომ, რომ თქვენ არ ეხებით ამას. ანუ თქვენ კი არ იწqed კითხვას, და პროცესში კი არ ამოწმებთ გაკთ თუ არა ეს სურვილი მე თუ სწორად გავიგე თქვენი მონათხრობი თქვენ არ გინდებათ წაიკითხოთ ნიშნავს წინსწრებით თქვენ რაღაცა შინაგანად ასე გრძნობთ რომ არ გექმნებათ თითქოს მონდომება რომ ეს ნაბიჯი გადადგათ არ არის ეს შინაგანი შემართება რასაც დრაივს უწოდებთ წრაფვა კი ბატონო ანუ ამ ენერგიის ხადგზობა არ არის нахეთ раშეასაკმე ეს შეიძლება იყოს სიზარმაცე ელემენტარული სამწუხაროდ სიზარმაცეს ახასიათებს ასეთი რამ რაც უფრო ჩვენ მას მივცემთ გასახანს ის სულ უფრო და უფრო გაბატონდება და მეtorchs ჩვენთვის ძალიან სასურველქმედებებს დაგوازარებს აი ასეთი პირდაპირ პროპორციული უკუპროპორციული ზუსტად რო ვთქვა კავშირი არსებობს რაც უფრო ძლიერდება твениве, асветкват, нэбаყოფлобит вадлевд гасаканс, аям сизармацэс, митוףром цირდება мотивация, митוףром цირდება თავისთავად ის მონდომება, რომელიც идеაში სასურველქმედებებს კი წარმოადგენს და მიზნებსაც და ღირებულებებსაც, მაგრამ მონდომება არ არის სათანადო, ნიშნავს არ არის ეს შინაგანი ძალისგანთა. იმიტომ რომ сизармацэм როგორც მდგომარეობამ o energio konditsiyam da isadgura am energeis natsvat imito ro tsuen mivecit amas gasakhani da garkaulat sheizleba uqo chvelashitski gadavides imito ro qoloferi aris gavarjishebis sakitxi kho dasstavladea uamravi ram dziritada qoloferi rats mes ekheba sheizleba gamoimushaos adamianma tu ames bunebrivi tandaqolili unari tavistavade tandaqolilia ubralot gavarjishebas sajerobs amito თავართან მივედი. ნუღელავთ, თავარი ერთი ნაბიჯის გადადგმა არის. დაატანეთ თავს ძალა, შეეხოთ წიგნს ფართო მნიშვნელობით და დაიწყოთ კითხვა. და თქვენ ნახავთ თუკი მართლა თქვენთვის ღირებულია ეს პროცესი თუკი თქვენ ნამდვილად შეგნანად ხართ მოწოდებული რომ აა წაიკითხოთ შეიმეცნოთ ის რაც ციგნში წერია ხო ზოგისთვის ეს საერთოდ არაფერი არანაირ мотиваციის, არანაირ ღირებულებას არ წარმოადგენს. თქვენ ამბობთ რომ თქვენთვის მნიშვნელოვანი და ღირებულია, ამიტომ შეეხეთ ამას. თavari ერთი ნაბიჯი, ძალად დაატანოთ ერთი ნაბიჯის გადასადგმად, აი ბარიერებს რომელსაც აქვს ის ილუზორიული განცდა რომ რთულია არ მინდა უკან დახევის განრიდების ტენდენციის коне я да амгант تاسو амгант амгант تاسو вгрузнопт ჩვენ асе 간ウィчтит тим моментში амито ерти набижისთვის ეცადეთ მოიקרეფოთ зала შედით კონტაქტში იმასთან რაც გიძნэлდებათ ეს არის ამ შემთხვევაში цიгни чаертет პროცესში ნიშნავს შედით პროცესში და чартоа უფრო ზუსტად როвкот მოყვება ძალიან адвилат имитоროм თქვენთვის ეს ღირებულია და цнобиერი მა მოტივაციის შექმნის ღირებულებითი განწყობის გაცნობიერება და უპირველესად ღირებულების გაცნობიერება და ცნობიერი განწყობის შექმნა არის მნიშვნელოვანი. მანიშნებე რომ ზარია კлау, უნდა შეგახსენოთ ტელეფონის ნომრები 2409192 2409292. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში გზანდებით. გამარჯობათ, ხალბატონო. გამარჯობა. იცით, ცოტა თქვენ დახმარება მჭირდება მე. ამისთვის ვარ აქ და დასვით თხვა. რაც ისე რომ მე მაინტერესებს პედაგოგი ვარ მე თვითონ სკოლის და ეს ონლაინ რეჟიმში ვაკეთებтам ყოველtorch როგორც მოიხსენებათ ეს დავლებო რეჟიმია და აი ბავშვთან ცოტა თქოს გამიჭirdა ურთიერთობა რახეთ ვაખებამ ბავშვსაც და უცოტა მეც მაღალქულებსაც წელი ძალიან კარგია ეს კი იცით აი ეს კარგი, ყველა ის რა ირაცაც არ მოქმედებს თვითონ ბავშვებსთან, ბავშვებსთან ეს მიდგომა და ეს თვით ისი ამ მოტივაციას ვაით ვერ მოვაგლებ ამ ბავშვებს და იქნება რამე მირჩიოთ, დამეხმაროთ, რა რა გავაკეთო. დიახ. კი ბატონო, მოდით ცალსახად თქვათ რო კლევები გვაჩვენებს რო წახალისება, თქვათ ამ შემთხვევაში ნიშნის მომატებაც, შექებაც, დადებითი უკუკავშირის მიცემა, ეს ცალსახად არის მოტივაცი изжди ساუკეთესო საშუალება. ხო, ვიცით, რომ ამის აპერის პიროქმედები გვიჩვენებს ჩვენ მწკიცულებებს, რომ არ მოქმედებს კარგად, მაგრამ, ეხლა ნახეთ, მათზე ისინი ვინც გარკვეულად ამის მხართ ინდიფერენტულები შე მეტნაკლებად ინდიფერენტულები, ანუ გარკვეულად გულგრილები შეიძლება იყვნენ, ну, asset დროს კარგი იქნება მშობელთან კონტაქტი და ძალიან პოზიტიური კონტაქტი თავის თავად, ეხლა შეიძლება კლასის დამრიგე ბელი დაიხმაროთ, რომ კლასის დამრიგებელმა კარგია ჯერ მიწეროს თვითონ ამ ბავშვს, რომელიც რაღაცნაირად აიცით ნაკლებ მოტივაციას გამოხატავს. ერთი კიდევ მნიშვნელოვანი საკითხია, რომ თქვენ, ოდესაც არ ხართ პირდაპირ კონტაქტში და ხართ ონლაინ, ნახეთ, ოდესაც ეს ბავშვებისთვის ძალიან დიდი გამოწვევაა, აიცით გარკვეულად კოლექტიური პასუხისმგებლობის საკითხი დგება, ალბათიცით ესწნება, ბავში ვერ გზნობს თავის ინდივიდუალური пасыхизвѣловас, ибо то титкос ганзавэбулия, ек микрофони гамртули ак им онлайн гаккэтилзе. შეიძლება абстрактулат сдатгаци иқуреба титкоси кари, магра ყორადღების კონცენტრაცია ვერ მოახერხოს. ნელ-ნელა ама შეიძლება გარკულად მიסי дисциплина, სასწავლო дисциплина დააქვეითოს мотиваციაც თავის თავად. ხო, ამიტომ, модით ასე თქვათ, რომ განსაკუთრებით იკონტაქტეთ იმ ბავშვებთან, პირი, ანუ ხშირად შედით მასთან კომუნიკაციაში ონლაინ რეჟიმში. ბევრად ხშირად შედით, რომ გარკოლად გამოიწვიოთ ისინი და ეს ენთუზიაზმი გააღვიძოთ. ისინი ვინც უკვე მოტივირებულები არიან, ცოტა ხანი შეიძლება იქ შეაშოსთ ეს ინტერაქცია. ესენი წამოიყვანეთ ძინა პლანზე, რიგრიგობით გკონდეთ ეს ნუსხა, ვინ არიან, ვისაც ამჩნევთ ამ ნაკლებ მოტივაციას, ეს 1 შესაძლებობა. მეორე, თუ ეს არ გაჭრის, პირადი პირად კონტაქტზე გასვლა, კითხვის მისთვის ინდივიდუალურად დასმა, რაღაცნაირად ინტერესის აღძრა მათში, თუ ამ ინდივიდუალურმა პასუხი გაგ bam ver imusha va а а амхри ჩემი ჰიპოთეზა რომ შეიძლება კოლექტიური პასუხისმგებლობის პრობლემა იყოს ეს მაშინ კარგი იქნება მიწერეთ ამ ბავშ პირადათ ხო თავის სასაუბროში ანუ მესენჯერში ან დამრიგებელმა მიწეროს ძალიან პოზიტიურად რომ აი შენ ისეთი ყოჩაღი ხარ შენ ყოველთვის გამოირჩეოდი ჩვენ ძალიან ვაფასებთ შენ შესაძლებლობებს და აი ეხლა როცა კრიზისია ძალიან მნიშვნელოვანია რომ არ მოხდეს თქვათ რაღაც დაღმა улашены академіური мострибес ну ткени ситуавит маттан როგორც მეტყოლებთ იმასakis гаઠવાлисწინებით რა თქმა უნდა ан ткен ан დამრიგებელმა და მესამე ვარიანტია რა თქმა უნდა თუ ბავშმა ვერ მოახერხა სათანადო რეაგირება ამაზე მაშინ ასევე პოზიტიურად რა თქმა უნდა და კეთილგანწყობილად მშობელთან და კონტაქტება იქნება მესამე ვარიანტი ამიტომ არ ვიცი. ამიტომ ამ გზით უნდა წავიდეთ. მე მანიშნებინენ რომ ზარია და მე უკვე უნდა წავიდე შეჯამებაზე, ამიტომ ძალიან გთხოვთ რომ ლაკონურად დასვათ, გთხოვ რომ მე შევძლო პასუხის გაცემა, ტელეფონის ნომრებს სახელოდ გამოაცხადები, რომ დღეს ვეღარ ვასწრებთ უკვე. კიდევ ზარის მიღებას 249192249292. გისმენთ ახლა პირდაპირ ეთერში ხართ, გძანეთ. армес мис ткуни თუ შეიძლება რო ხმამაღლა თქვა დიახ დიახ ეხლა მესმის დიახ დაშორდით თუ შეიძლება აპარატს არ ვიცე ეხლა მიყურებთ თუ მისმენთ დაშორდით ცოტა რომ ექო არ იყოს და დაsvით კითხვე პედაგოგს გამარჯობა მეც მოგესალმებით კიდევ ერთხელ დაშორდით თუ შეიძლება ცოტა აპარატი მიიტორო ექო ისმის დიახ ა ძალიან კარგი. ა, კი ბატონო, არ ხერხდება ყოველ გასაგონად კიდევ ერთხელ მინდა მოკრძალებით გთხოვოთ, რომ დესაც რეკავთ ა უყურებთ გადაცემას თუ უსმენთ გადაცემას, აპარატს მოშორდეთ, იმიტომ რომ თუ ახლოს ბძანდებით თქვენი ყურმილით, მაშინ ექოიზმის და ნახევარი დრო თქვენი ნათქვამის ექოა, მეორე ნახევარი კიდევ ჩემი ნათქვამის ექო და gadis assetro და ვერ واخერხებთ შემდგომში სწოცხალი კონტაქტის დამყარებას. ამიტომ შემდეგ გადაცემაში შეგიძლიათ დაგვეკავშირდეთ ან მომწეროთ, ხო? ახლა უნდა შევაჯამო ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა. ძალიან დიდი მადლობა. ისეთი კარგი ზარები იყო, გულისხმობ ზარები ყოველთვის კარგია, ამიტომ თქვენი აქტიურობა თავისთავად დასაფასებელი, მაგრამ სიკარგი თვალსაზრით იმას გულისხმობ, რომ მეცა საშუალება, რომ ისეთი პრაქტიკული რეკომენდაციები გამეჟღერებინა, როგორც ბავშვებთან მიმართებაში, როგორ შეიძლება ვთქვათ, გარემოტივაციით, გარემოვატორის შეukნად დაჯერდოვებით. ასევე, როგორ შეიძლება ცნობიერი მოტივაცია შევიქმნათ რო ღირებითი ღირებულებებით დაຕურთვა მივცეთ ჩვენ სამიზნეს სურვილებს რომ წარმოвидგინოთ ეს პროცესი კარგად როგორ განახორციელებთ აი ამქმედებას რომლის სურვილი გვაქვს მაგრამ შეიძლება რაღაც ენერგიას ვერ გზნობთ და მონდომებას ამის განსახორციელებლად და როცა ხედავთ პროცესს როცა ხედავთ განსაკუთრებით შედექს რაზადაც უნდა გაविदეთ ხო მიზანი ამას გulisქმობთ და მიზანსტრაფულობათ ამას გulisქმობთ რომ ადამიანი ційн зтребід гანიчтиз до гзнопсим შედекс რომელსაც აღწევს უკვე როგორც резултат სამкწევის განხორციელების ეს არის საуკეთესო შესაძლებლობა რომ შევიქმნათ мотиваცია ცნობიერება არის ის ჩვენი ფსიქიკის מחასიათებელი რომელიც გვაძლევს gare თვითდამკويرების გააქტიურების გზით ამ ყოველפריის განხორციელებას და კიდევ ერთხელ მადლობას მოგახსენებ თვალ 7 საათზე კлауიქნები მობილიზებული თქვენ ზარებზე გავცე პასუხები, შეძლებს და gwarat ლაკონურად რეკომენდაციები, ასევე შეგიძლიათ სახლიდან გაუსვლელად მიიღოთ ფსიქოლოგიური კონსულტირება, შეგახსენებთ რომ შეგიძლიათ გვისმინოთ საქართველოს რადიოს ეთერში, გვიყუროთ პირველი არქის webgurtze 1tv.ge, ასევე პირველი არქის Facebook და YouTube არხებზე და დაგვიმეგობრდით Facebook გვერდზე ფსიქოლოგის საათი თეა გოგოტიშვილთან ერთად ჯანმრთელობას და კეთილდღეობას გისურვებთ. კარდა ბrandnდებოდეთ. ფსიქოლოგის საათი თეა გო